დღეს გურჯაანის გამგეობის მცირე სხდომათა დარბაზში სოფლის რწმუნებულების ერთმანეთთან უჩვეულო შეხვედრა გაიმართა. როცა დავინტერესდი თუ რატომ იყვნენ მოწვეულები, აგვითხრეს, რომ ერთმანეთი მოენატრათ და სწორედ აქ გამგეობაში შეიკრიბნენ დასალევად. ახალი წელი მოდის, ძველი და ახალი წელი. ხალხნი ვარ, ქართველები ვარ. კეიფი გვინდა. ვემზადებთ მაგისთვის. კამერის ჩართვისას კი ყველა ერთად გავიდა დარბაზიდან და როგორც გვითხრეს, სიგარეტის მოსაწევად. არა, არაფერი რა, ჩამოვედით რა, მოგვენატრა გურჯაანი, ნამდვილი ხანია როგორ. ჩამოვედი უბრალოდ კაცო, შეიძლება ჩამოვიდე. ჩვეულებრივი სამუშაო სიტუაციაა. არის რიგი საკითხები, რომელიც დგება დღის ეს რიგში გასარკვევად და მოდიან კონსულტაციის მიზნით. ჟურნალისტებზე გვითხრეს ჩვენ რომ გამგებელმა გაარკვიეს გასარკვევი საკითხები და წავიდნენ მიხედონ საქმეს. რამდენიმე დღის წინ გურჯაანის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ჯონი ოსიაშვილმა პირად საუბარში გვითხრა, რომ რწმუნებულების გათავისუფლებას აპირებდა, თუმცა ფაქტია, რომ რწმუნებულები დღეს მხიარულად იყვნენ.